თანამედროვე ავტომობილებში ელექტრონიკა მნიშვნელოვნად არის ჩართული სხვადასხვა კომპონენტების მუშაობაში. რაც უფრო ვითარდება ტექნოლოგიები, მით უფრო რთულდება მათი კონსტრუქცია და მუშაობის პრინციპები. ყველა ამ კომპონენტის მუშაობას უზრუნველყოფს სხვადასხვა მართვის მოდული, ეგრეთ წოდებული კომპიუტერი. დროთა განმავლობაში ეს მოდულები მწყობრიდან გამოდის და საჭირო ხდება მათი შეცვლა, რაც დაკავშირებულია გარკვეულ სირთულეებთან, რადგან თანამედროვე ავტომობილების უსაფრთხოების სისტემა მოითხოვს მართვის მოდულის სინქრონიზაციას. მარტივად რომ ავხსნათ, მაგალითად, ძრავის მართვის მოდულის დაზიანების შემთხვევაში საჭიროა მისი შეცვლა. Თუმცა მიუხედავად იმისა, რომ იდენტური ავტომობილის მართვის მოდულით ჩავანაცვლებთ, შეუძლებელი იქნება ავტომობილის დაკოქვა, ვინაიდან ახალ მართვის მოდულში არ ფიქსირდება იმობილაიზერის იგივე საიდენტიფიკაციო ნომერი. Სწორედ ასეთი პრობლემების გადასაჭრელად გვჭირდება ისეთი მოწყობილობა, როგორიც არის Flexboxi, რომელიც წარმოადგენს უნივერსალურ, მრავალფუნქციურ, მულტიბრენდულ პროგრამატორს. ის საშუალებას გვაძლევს დავაპროგრამოთ ძრავისა და კოლოფის მართვის მოდულები. Ეს ეხება არა მარტო მსუბუქ ავტომობილებს, არამედ სატვირთოს, სპეცდანიშნულების ტექნიკას, კატერებს და მოტოტრანსპორტს. დღეისობით არსებულ პროგრამატორში 22000-მდე ნაირსახეობის მართვის მოდულია, თუმცა მიმდინარეობს მუდმივი პროგრამული განახლება და ახალი მოდულების დამატება. მსგავსი ტიპის პროცედურები მარტივი გასაკეთებელი არ არის და შეცდომის შემთხვევაში შესაძლებელია ძვირადღირებული ნაწილის დაზიანება გამოიწვიოს. ამიტომ TGT Motors-ის რეკომენდაციას გიწევთ მიენდოთ პროფესიონალებს, რათა მიიღოთ სასურველი შედეგი.